ქვედა ქართლში, ხო? ქვედა ქართლში, კი ბატონო. მოკლედ გადავწყვიტეთ მე და ბატონმა დავითმა და ვანომ და საერთოდ ჩვენმა შემოქმედებათა ჯგუფმა, რომელიც კიდე ერთი მძღოლისაგან შედგება. საქართველოში ყოფილა 68 ქალაქი. ბატონ დავით, მე შენ 68 ქალაქში წაგიყვან. ვა. ანუ რამოდენიმე ტურისტულ სააგენტოს მივწერეთ, ამ რამოდენო დაგვეხმარეთ მეთქი გადაღებაში რა, ანუ ახლა მთელი საქართველოს მოვლა, რა ვიცი. ისეთი ჯორჯია კი გვეხმარება, მაგრამ მარტო ერთი კომპანია ამდენ ტვირთს თავის თავზე ვერ აიღებს. ზოგ ფული ვისესხებთ, როგორ რაღაც იქნება და არ ვიცი. მოკლედ ვუთხრათ, რომ დაგვეხმარეთ მეთქი და პასუხი იყო აბსოლუტური სიჩუმე. <laughs> ერთმა კიდე მოგწერა რა, რა ვიცი, რაღაცამ დაარტყა თავში, ალბათ მეც საქმე არ აქონდა და ვის აინტერესებსო ეგეთი რაღაცაო რა? არავის არ აინტერესებს. ხო, არა, ეგ ვაფშე რატო გადაწყვიტეთო, რომ ქართველებს თუ საქართველო? არ ვიცი ახლა რამდენი ხართ ბოლნისში ნამყოფი? ხო? მე პირველად ვარ სოფელში. შენ პირველად ხარ, მაგრამ შეიძლება ნახევარი საქართველოს არ იყოს ნამყოფი, ამიტომ <coughs> დავიწყეთ ბოლნისით. ხო და რავი, ნუ შეიძლება ვინმე კიდევ ვნახოთ, ყველა ვარიანტში 10 კომპანიას რომ მიწერ სამოგზაუროს და 10-დან ერთი გამოგეპასუხება რომ რა სისულელე ჩაიფიქრეთო, შეიძლება კიდე სხვა გამოგვეხმაუროს და გვერდზე დაგვიდგეს, არ ვიცი, მაგრამ მე პირადად ჯიგარი გამიფუჭდა რა, რომ აი რომ მივწერო და რაღაცა, მაგრამ არა უშავს, მაინც ვეცდებით. თუ არა, თუ ვინმეს არ გაქვთ სურვილი, ქონთ პირადობის ნომერს დავტოვებ. შეგიძლიათ რომ ამ პროექტს დაეხმაროთ, იმიტომ რომ ჯერ აღმოსავლეთ საქართველოში ვართ. მერე.